Le-am gada garcina, am patronul bașișe, daloțviloșena. He, he, he. Rogor gagaia pes și madlianu șena. He, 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 he. Hertad gis, kepnit tlevia, țin ratom vehar tzavedit, arada, sorok piatși, Berlinși pehit tzavedi. Quelam ters, trulad mitam verchodi, romar damesva tavze batoni. Germaniaši Hitleri mevrdzvis, sakartveloši mama Antoni. Maš. Kartveli kartvels agargavs, tauja pesrc emena. Ertutis lanzva gineva chama godeva tsena tsoreba radkha raseti kvitsevs amdenis temena ase yam gaga chatlaha shedalutsilo shena kidevers getqvit argat daixsomet es shegoneba ძველზე ძველია ბიჭო სამშობლო რუნდა გიყარდეს დავიჯერო ედრენამად ასეძნელია ობახა აჩო თალაგვა დამდინარაძე მზიანი კახი გალაძე კუჭავა და ვოლსკი გამგებიანი ღარიბაშვილი ვამაყობთ და ტიკარაძე ეკათი ვინ მოგვიყვანე ვიძინა? პრეკრატი ბიჭო, პრეკრატი! არ ვიცი, მაგრამ სადღაც მივდივართ. მხლის ნავიჯები უყან წინები, დღეს ერის მამას ფეხზე ვკიდივართ. მისი სინები, სუკინ სინები. შეგვირნენ ყელას უხვად გექნებათ, ოქრო ფული და კრიპტომონეტა დააყვავებას როცა ველოდით ხელში შემოგჩა თურმე ვოტე აღარც მიწასყავს პატრონი აღარც მინდორს და არც ატყეს გუშინდელ დემოკრატიას დღესში გმატორში მარტყეს საწალი ქვეყანა ადღეში ჩააგდე ერდროს ვენეცია დღეს გახდა მასი ეს თუ არ მოგწონდათ რისთვის რა გააგდეთ ის გიჟი კუტკუნა ვისოგი კრასივი რა უნდა გვიშველოს ვინ უნდა მოვიდეს საშველი რაშია ეგ ვერ გამიგია რო რამე სამშობლოს ღალატი მოგინდეს იქაც ვერ დადგები, იქაც კი რიგია. წასში ჩაყრილო შრომავ, ჰაერში ფრანგულო ნიჭო, აღარ ყავს, მაგრამ თუ ნახე, დედა შენს რა უთხრა ბიჭო? ახლა კი წავა, უცებ გავქრები, გავიფანტები ხამის სიოში, ქვენ აქეთ საქმე გააკეთეთ და ჩვენც დაგვასვენეთ საიქიოში.